მოგესალმებით სრულფასო მაყურებლებო, ეს გადაცემა ყვითელი მიქსია, მე კი მისი წამყვანი ანუკა კეკნაძე გახლავართ. დღეს ჩვენი სტუმარია მხატვარი არაჩვეულებრივი პიროვნება გელა პაპიაშვილი. მოგესალმებით ბატონო გელა. კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. რომ გაგვეცნოთ უკეთ და გაიხსენოთ თქვენი ბავშვობა. სად დაიბადეთ? დავიბადე თბილისში, კერძოდ ნაძალადევის რაიონში. ზოგადად ჩემი მხატვრობისადმი მიდრეკილება 5 წლიდან აღმოჩნდა ბავშვობაში ესნეჭი და ყოველთვის სულ ესე მელნით ხატავდი ხოლმე ჩანახატების რაღაც ზოგადად პორტრეტები მიყვარდა წიგნიდან რომელიც ცნობილი ან წერლის ან რომელიმე ავტორის პორტრეტებს მიმსგავსება ვცდილობდი რომ ეს შეგჩდილები რაღაც დამეჭირა და ну, შემდგომ, რა თქმა უნდა, სკოლაშიც რომ მივედი, ხო, ну, ჩემი სურვილი იყო, მშობლებისთან შეთანხმებით, რომ ხატვის რეზე მივსულიყავი და ასე დაიწყო ჩემი ანუ პატარობიდანვე დაიწყეთ. 5 წლისდან აღმოჩნდა ნეჭი და სულ რაღაც ესეთი აი სკოლაშიც დაჟე გაკვეთილზეს არ არსებობდა, არ არსებობს, რომ როულის ბოლოში ან რაღაცა ჩანახატიან ესკიზი. ხო, სულ მასწავლებლებიც მაკვირდებოდნენ, რომ ხატვის ხატვისადმი ქონდათ მიდრეკილება და უფრო ინტერესი. ქონიათ სკოლის პერიოდში ანუ ესეთი განსაკუთრებული ანუ სიყვარული სხვა საგნის მიმართ თუ იყავით და ინტერესებული? აა, ძირითადად უფრო სამი საგანი მომწონდათ. ბავშვებიდან ну რა ხატვა თავისთავად ხაზვაც მეხერხებოდა კარგად და ну მათემატიკას გამოუჩოდი. Ну მათემატიკას რა თქმა უნდა თავისთავად ხატვაში ერთგვარად გეომეტრიულ პროპორციული სისტემაში ნახატსაგებაში ჭირდება. Ну თავისთავად ეს რაღაც კავშირში იყო. ხო, რაღაც სიმპათიები მქონდა ამ საგანთან დაკავშირებით. უფრო ძირითადად ხატვა და ხაზვა. დიახ. მოწონდა ძალიან ეს საგნები და ამ კი, რაღაცით დაკავშირებულია მაინც ალბათ, ხო? ზოგადად ისე არის თვალით არის კარგად ასახმელი ნახაც როცა აგებ პროპორციების განაწილება გჭირდება და ხაზვაშიც დაახლოებით ეგრე, ანუ მიახლოებით ვცდილობ პროპორციებში ჩასვა და ნუ ახლა მიმატება გამოკლებით უკვე ხვდები რომ ნახაზი სიტყვაზე რამხელაზე გაშალო, შეამცირო, გაადიდო და ასე შემდეგ. გასაგებია. შემდეგ სკოლის დამთავრების შემდეგი პერიოდი აბიტურიენტობა იყო, აბიტურიენტობის ბაზაზე ემზადებოდი. და საჩააბარეთ? ჩააბარე. მაშ თავიდან ჯერ მინდოდა მე ნიკოლაძეში ჩაბარება და ნიკოლაძეში მაგ პერიოდში უკვე დახურული იყო, რა ქვია, მიღებული იყო ბავშვების ისენი, რა ქვია, ნაკადი და მერე მივიტანე საბუთები შეროშის სახელობის სასწავლებელში, აქ საბუთალოზე იყო, კარგი სასწავლო ტექნიკუმის კოლეჯი იყო, რატომღაც დაიხურა, რაღარ ფუნქციონირებს. და მათ სწავლობდი 4 ფერწერის ფაკულტეტზე. ჩემი პედაგოგები იყვნენ თავიდან რუსიკო ბერაია იყო პირველ კურსზე, მერაბი ფიფია მასწავლე და ავთანდილ შენგელაია. ო, განსაკუთრებულად იყავით, ესე იგი ხატვაზე შეყვარებული და პატარაობიდან. კი, ფერწერის გარდა იქ სხვა საგნებსაც სწავლობდით ჩვენ იქ პირველ კურსზე. ხანდაკებასაც ვწავლობდით. Ну, რაც კი ხელოვნება, სახვით ხელოვნება, რაც კი შედიოდა გამოყენებით ხელოვნება, რაც კი ხელოვნებასთან კავშირში იყო, ყველა თითქმის ის დარგები ასე თუ ისე გარკულად გამაჩნია ცოდნანა. Ну, ფიამ იყო ასევე პირველ კურსზე რო ვიყავით, გავდიოდით ესე პლენებზე დავდიოდით. ქალაქში არ თბილისში ქალაქაეთაც და გასვლები ქონდა ხშირად. ისინი ქონდა ხოლმე და მხატვარს ეს ეხმარება ზოგადად აი ბუნებაში როცა ხატავ ბუნებიდან უფრო თვალსაჩინო პროფესიულად ყალიბდები, უფრო
სხვანაირი ხედვა გაქვს, ვიდრე ახლა სახში ჩაკეტილი იმით, ხო ახლა შენ ახლა თუ გასული არ ხარ, არაკვირდები ახლა სახლი როგორია, აი საით განათება საიდან აქ შეჭდილი ხო? ზეპირად შენ ამას ვერ გააკეთებ და როცა რაღაცას უყურებ ხო? მაგ შემთხვევაში უფრო თვალსაჩინოდ წარმოჩდება შენი ხედვები რა ნუ კი, კი, გეთახვით, მაგრამ ხომ შეიძლება ყოფილა ისეთი მომენტიც, რომ დავუშვათ რაღაცა ფიქრებით, რაღაცა ემოციებიდან მოდის ეს ყველაფერი და არ ქონიათ ესეთი მომენტი, რომ უცებ მომდომებიათ ხატვა. ეგეთი ნამუშევრები მაქვს, ნუ სურიალისტური და აბსტრაქტული ნახატები. დიახ, აი ამაზე გეკითხებოდი. ორი ნამუშევარი მაქვს, თუ შესაძლებელი გახდება, არ ვიცი. ქენი გადაცემით მაგ ნამუშევრებს აუცილებლად გაჩვენებთ, სადაც ჩემ ავტოპორტრეტულად მაქვს წარმოდგენილი ჩემი ავტოპორტრეტი, ანუ და სურიალისტურად არის გადაწყვეტილი ეს ნამუშევარი. ნუ ორი მაქვს ესეთი და არის მუსიკის თემაზე კომპოზიციები, აბსტრაქტული სტილის ნამუშევრებია და მაგასაც აუცილებლად. იახსენ საინტერესო ქონია სურვილი დაუშვათ აი თქვენი პროფესიით რა მხატვარი როგზანდებით სხვა პროფესიაზე თუ გიფიქრიათ ან სურვილი თუ ქონიათ რომ რაღაც სხვა პროფესიაზე გემუშავათ თუნდაც ან ზოგადად დროებით ადამიანს ჩვენს ყოფაში და მითუმეტეს მაინც ისეთ დაფასებული არ არის მხატვრობა მაგრამ ზოგადად სამწუხაროდ კი გვიწევს რაღაცების პარალელურად რაღაცების საქმეებზე მოჭიდება გაკეთება რაღაც საქმეების განხორციელება და რა თქმა უნდა ჩემს პროფესიაზე ამის გამო ვარი არაზუსტ არ მითქვამს ჩემს საქმეს ისე ვაგრძელებ და ვთქვილებ რაღაცა ახალი ისენი შევიტანო და არის მომავალში რაღაც გეგმები ჯერ ამაზე არ ვსაუბრობ და ნახოთ როგორ განვითარდება. ძალიან კარგი. დღეს თქვენ ძალიან წარმატებული მხატვარი ბრძანდებით და ძალიან ნიჭიერი ადამიანი და აი ამ თქვენს ასე ვთქვათ წარმატებას, თქვენს ნიჭს, რო პროფესიას ფილმე ისეთი პიროვნება, ერთი პიროვნება ან აყავს ისეთი, ვისაც წვრილი მიუძღვის ან ზურგი ასე ვთქვათ ბავშვობაში ვინ გეხმარებოდათ ყველაზე მეტად? ბავშვობიდან ან სკოლაში ანუ პირველი ეს ჩემი ასპარეზი ასე ვთქვათ ხალხთან ურთიერთობას გულისხმობ საზოგადოებაში თვით დამკვიდრებას და შენ ნამუშევრების ფართო მასშტაბით გაცნობის სახით ეს პირველი ნაბიჯები სკოლიდან დაიწყო და ჩემი ერთ-ერთი ფიზიკის მასწავლებელი იყო და მისი იდეა იყო მისი შვილის ერთად დავდივედით ხატვის წრეზე და პირველი გამოფენა სხვათაშორის სკოლიდან ელენე ახვლედიანის ბავშვთა სკოლმეურნეობაზე. დიახ, აი გამოფენასთან დაკავშირებით და მეკითხათ. მანდ იყო გაცნობის სახით პირველი გამოფენა მაშინ მქონდა და შემდგომ უკვე სასწავლებლის მერე სასწავლებელი რო დაამთავრე დავით ტაბიძე იყო ახალგაზრდა სტუდენტი შავიზღვისპირეთის უნივერსიტეტში სწავლობდა და მან მომაწოდა იდეა რომ ჩვენ უნივერსიტეტში გამეკეთებინა საქართველოს გამოფენა და გაცნობის სახით და მაგედან დაიწყო ფართო მასშტაბით ჩემი ასე ვთქვათ თვით დამკვიდრება საზოგადოებაში და ასე თუ ისე სოციალური ქსელიდანაც ხალხი მიცნობს. ანუ ხშირად ქონდათ ხოლმე და ხშირად მართავდით გამოფენებს, ხო? კი, რა თქმა უნდა, ანუ დღეს თუ გაქვთ გამოფენები, ანუ დღეს თუ დღესდღეობით? Ну, ორი წელია რაღაც პაუზა მაქვს კოვიდის შემდეგ არ გამიკეთებია და ну, მინდა რომ ახალი რაღაც ნამუშევრები შევიტანო. და ჯერჯერობით მარხული სიახლე არ არის, მაგრამ ჯერ არ გავჩერებული ვარ და მინდა რომ ახალ ანუ მომავალში გეგმავთ რომ გააკეთოთ? კი, კი. თუ ქონიათ საზღვარგარეთ უფრო ფართო მასშტაბით გამოფენები? გამოფენა როგორც ასე არა მაგ გაკეთებული, მაგრამ კერძო კოლექციებში არის ჩემი ნამუშევრები გაყიდული მაქვს იტალიაში ორი ნახატია ჩემი ნამუშევრი დაცული, ასევე პოლონეთში და რუსეთში.
Ძალიან კარგი. Როგორც ვიცით, ჯილდოების გაქვთ მიღებული და აი რა ჯილდოები და რომ უფრო ფრთხილად გვითხრათ. Ეს ბოლო იყო იარტ გალერიაში, მანდ იარტ გალერიის დამფუძნებელი ქალბატონი იარი და წარმომადგენელი მისი თურქი მეგობარი, სადაც 30 წლამდე ხატურების გამოფენა გააკეთა და მონ როგორც თვალსაჩინო ასე ვთქვათ წარმოჩენილი ხატვარი გადმოგვეცა ჩვენ ყველას იქ მონაწილეებს ჯილდო სხვადასხვა მიმართულებით და ჟანრის ნამუშევრები იყო. Ну, ყველას მე ერთი ნამუშევარი მქონდა მას წარმოდგენილი. როგორი შეგზება, როცა ის პირველად აიღეთ სერტიფიკატი და აი თქვენი მიზანი, ასე ვთქვათ, თქვენი მიზანს მიაღწიეთ. Რა შეგზება იყო თქვენთვის ეს? ჩემთვის ეს პირველი სიგელი არ იყო მანამდე. Არა, როცა პირველი აიღეთ, აი რა შეგზება იყო აი დამსახურება? Უფრო უბრალოდ ისა რაღაც მადლიერების შეგზება, უფრო დაფასება. ცა მაყუ საზოგადოება დაფასებს და შენი ხელოვნებაც ფასდება თქვენი ხელოვნება შექმნილი. ხო, რა თქმა უნდა, ეხლა ელემენტარული ქუჩაში ხდებიან და გესალმებია თქვილად არიან შესმიმართ განწყობილი. ის შეგზება ნამდვილად. Და შე რასაც აკეთებდა რაც მოგწონს. სერტიფიკატებიც ხომ ქონიათ თქვენ? კი, მაგრამ სერტიფიკატები და ასევე დღესაც არ შემიწყვეტია სტუდენტებთან აქვს თანამშრომლობა და უცეთ გაცვლა ბოლოს. დიახ. სტუდენტები იყვნენ ჩემთან კავშირზე და რაღაც ასე პატარა ლექციასავით ვატარებდი აბსტრაქციის თემაზე. გავშალეთ ასე ვთქვა თემა იგი გვესაუბრა ხელოვნებაზე და ნუ ახალგაზრდებიც არიან მომდებული და ჯერ თეორიულად და პრაქტიკულ ასპექტში რაღაც პატარა ის მაქვს იდეაში სტუდიაში მინდა მოვიწრო ბავშვები და ძალიან საინტერესო იქნება მხატრობაზე პატარა ლექციასაც ჩავატარე ოღონდ პრაქტიკაში ძალიან საინტერესო იქნება ნამდვილად ძალიან საინტერესო ბოდით ისო გამოფენებს დაუბრუნდეთ თუ ჩაგიტარებიათ ან მომავალში თუ გეგმავთ გამოფენა გაყიდვებს ასე ვთქვათ თქვენი ნახატების გამოფენა გაყიდვა მქონდა არტ ხელმას პლეხანოზე არა პლეხანოზე არისო დღევანდელი თავისუფლების მოედანზე მანდარი ერთ-ერთი კაფე გალერეა იყო დღესაც ფუნქციონირებს როგორც მახსოვს და მათ ჰქონდა პერსონალური გამოფენა თან გაყიდვა იყო და ნუ იმის მერე მე არ მქონია ძე არ ვერთვები მას და მაინც გამოფენა გაყიდვებით უფრო ძირითადად ან ჯგუფური გამოფენებია ხოლმე ჩემი ან ზოგი გამოფენა. მაგრამ ძალიან საინტერესოა ძალიან. Ну, ეგაც იმაში მონაწილეობდი ერთხელ საქველმოქმედო გამოფენა გაყიდვა იყო 13 ივნისთან დაკავშირებით ეროვნული ბიბლიოთეკაში გავაკეთეთ ჯგუფური გამოფენა და გაყიდული ნამუშევრებიდან დაზარალებული თბილისში ვინც დაზარალდნენ მაშინ გადავესწრეთ. ძალიან კარგი, ძალიან კარგი საქმე გაგეკეთებიათ. რა შეგზება თქვენთვის, როდესაც თქვენს შექმნილ ხელოვნებას ნახატები ხელოვნება რა თქმა უნდა და აი თქვენი შექმნი, თქვენი დახატული ნახატები გამოფენაზე გადის და საზოგადოება საცნობ თქვენ თავს, თქვენს შექმნილ ნახატებს. აი რა შეგზნება ეს თქვენთვის, რომ ხალხი საზოგადოება კმაყოფილია? რას ფიქრობთ ამ დროს? ხო, როდესაც ფართო მასშტაბით გალერეაში არის და პირდაპირ ხდება ასე ვთქვათ, ლაივში მაყურებლებს, აუდიტორიან ნახულობს, ათვალიერებს და შენს რო აკვირდები მათ სახეზე განსხვავებს. ხო, რა თქმა უნდა, დიდი შტაბეჭლებას იწვევს და მოგწონს და ამ შენში რაც გააკეთე და რაც შექმენი, უფრო მეტის გაკეთების საშუალება გეძლება. თქვენთვის ყველაზე მისაბაძი და კარგი არა ქართველი თუნდაც აი უცხო ან თუნდაც წარსულში აი ვინ არის თქვენთვის ასე ვთქვათ გამორჩეული მხატვარი? კუმირი, დიახ. დაფასებული. ქართველი მხატვრებიდან გამოვრჩევდი რა თქმა უნდა. ფიროსმანი, ნუ ისეთი ფერთა გამა აქვს
primitivist. Udaot, ertertii, sau de tesom. Gam de sacatuelor și ertertii. Gam absorbelie primitivismis. Nu, Eleni Ahledianis, Tbilisul, Orajebi, Șeri Kalakuri, Eskizebi, Gigo Gabașulis, Hersurebi, nu, Usholim Hatolevidan, Modiliani, Picasso, Klimti, Van Gogi, Sezani, da, Zan Bergemonevian, Zan Bergemonevian, Hatolevian, modernistorian. Post impresionist stilis mkhatrebi vits impresionist shendeg ganarts khelonoba da didi epokadan eravits bevri ari iseti didi mkhatvari romelis chemchi stilis dabertilebas ets nandulot esia tken qolaze metat ai portretebis khato upro ganichet siamovnebas to ai risi khato giqvart barek bashobashi bashobashi miqvarda kholme qarmit zogadat Otretis, ias, mi-a magra. Nu ne ne la ce mi chemonevas de șeful. Scamurciul ăsta, da. Și Nu e chiar. Ați gândit de bietun dat scoșeri, ba n-ați zis istoria condesa, răgază datul tău condes cu entuiz, răgază nișnau des titon a xatit cu entuiz. Zogadă de ai mis surrealistul nămușele bi răt zvâx senetze. Tir. Eg nămușele bi zuta tei mai emoții ebzi da gândit ebzi tânăr da ca oșire bolia. Ira sada saidanat sa concretul a adamianet tânăras. Mocle tu zeluadi ani urtietobe ședegat, asta ghicalge deva is emoția, da, și nicans tebi șega kim namușeoși. Da. Coniet, hatuis period și proces și ruța hat out na hat, iseti snobar, odezat, ai picrop troi, ragața arga mogdit, ragața detalia glia, iseti șegzneba hatuis rost coniet. Hoaget ragața opile, ragața titus gai ce de magra, mai uțuate ragața mere momente și. Te dai struiegeți, nahati. Ho, anu, anu, șeleba ragața detalii, gadagi ketebi, anu, ragața șeghițului, opile, e irat cu unde. Coni este tina mușeoare, ți-l dai calcul pe periodi, tau strule belie, romi de zda. Mere ragața, da, scoa ragața șeitane, da, is mere. Tangindar, o aseti, ragaz detale beginar, ragaz tausurile beli darces, situelis efectit tangamul dinare, dar ragaz sebze, pro tsingamul gaus. Ca să gebi, rad fonda. Rasul ce audit, pateram hatrub, sa iha vincit, epsam, nasip cot profesias, ce însahal tau vas? Ceru, vet, odi mitro, rasat smoki de ven sakmes. Pirulicii sacme u odet. Ivan Mizan da sahulubi al pothau pro. Ho, anu, anu rasat Mizan rade da isa hau is auzilevlet bolum de unam ikon. Shu agzaze mitoeva arshile vada. Tu ai ceva na am sacme da am sacme te. Undat tavienti tchore ba tau kashu. Da agzelon posesia. Ho, beti mushaoba sacilurat kamu da mushaoba shi. Chemonevat si hoce eba, ale picasul se hlau, sami tu otrimi, mim dinareba, hoice,
etapele bietzhorebași, da, alea e da, damieni gaudiuat etapele. Da, da, da. O tuare mușave, nu e. Manerebi de stele, așa cum da, albat, hatuari unda, da, are martom hatuari, tavisak mi smog arului, tu arul cu arsalbat, tavisak me, argit surgamu albat profesia. Da, cum unda, tu ne bismi sakme și ehle, tu bolom de a da deșeni și de ghi, pe buti, pe buti, sport, ikneva, tu da, arăt, ikneva, is, holtis, da, mațcă boligamu discum, tu bu, Guliana Tiharjeba, da, bolum de aghetem. Da, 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 guliana Tiharjeba, da, Ocros teuzi, oese rusului zapari, bașeps apt, holme, surulile bzeruari, sam surulis, stușeu surulis, magastan dacă au șirebit, oese n-am ușor, oese abstractul, bașeurat, bașeurat, titlu s-a asociat de voda, da, e sori n-am ușor, eclerat, max, magnam șirebit, sarpidi, autoportretul surrealistului na hati, am haturis stilul de gangsteri, e gari de meor, azbegis didit iluari, ocros per, șemot gomis perepsi e gans hobili, nu romes, cemși emoții, psaus. Da, bă, da, bă, da, bă, da, bă, da, bă, da, bă, da, Upro ragazze, upro sfana e gama uida. Tam gaxe e talbat e cet period, ho? Upro pozitiv modis energia. Zanie gai, rad kama onda. Ano, tkoen tu sa i hatu ez procesi ra, shek zneba i raz, gazlev te ez, riti i vse bit. Ra shek zneba, tkoen tu ez, shatua. Edguari si am oneba, anu... Adrenalin, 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 საქართველოში ან საზღვარგარეთ თუ გინდათ რომ გამართოთ წერანაც ხვახსენე სტუდენტებთან მაქვს კავშირი ნახოთ არ ვიცი ჯერჯერობით აგვისტოში გვინდა რაღაც ჩამოყალიბდეთ და თუ შესაძლებელი იქნება შეიძლება დავაკეთო კიდევაც გამოფენა ძალიან კაი. Რა არის იმისთვის საჭირო თქვენი აზრით რომ აი წარმატებული მხატვარი დადგეს ადამიანი? Ეს ყველაზე მნიშვნელოვანი დაუშვათ აი სამი ძირითადი პირველი სუ მიზანი უნდა დაისახო რაც გინდა და რასაც აკეთებ და მიზანს რომ დაისახო ის უნდა განახორციელო ისრომო და უნდა გააკეთო იმ ყველაფერი იმისთვის რომ Bolomde, șeni, ședeghi, bolomde, mi-au dat. Ratkonde, irasața, achete, șen suna mox, unde zic, am testat, halfit, rog. Ratkonde, m-a dus acum tortauze, hoari, picret, unde mă sundez, half, ratkonde. Prebzeți, lua Isahe, vei scans de vida de viti, uprot, argi muhti, am heloanistus. Ძალიან კარგი. Რომ შეგეძლოს და შეიძლებოდეს დროის დაბრუნება, შეცვლიდით რამეს თქვენს ცხოვრებაში? Არა, რატო? Ანუ ის ბავშვობაში რაც მოდის ის განცდები ქონდა ბავშვობაში, ის ყველაფერს აქვს თავისი შეცხოვრებაში, თავისი ადგილი. ბავშვობაში თავისი იქ სიყვარული იქნება, იქ ბავშვური ემოციები, იქ სამეგობროში, იქ შენს ჩამოყალიბებაში, იმას თავისი ადგილი უკავია. Ну, შემდეგ იზრდება ადამიანი. Რა თქმა უნდა. Мере, რო გადახედა, ცოტა რაღაც ღიმილით. Ადამიანი
შეუსტომელი ადამიანი არ არსებობს. არ არსებობს ყველა ცდების რაღაცებში. რაღაცებში და ჩვენ სწავლობთ. აი მხატვარი რომ არა, მოდით აბა შეხედეთ თქვენ თავს სხვა პროფესიაში თუ ხედავთ, აი რო არ ყოფილიყავით მხატვარი. სხვა რა პროფესიის იქნებოდით? Bavşubaşı ar kvare biat ramen Sahi oboba odes mi ar gdome biat Sahi oboba Sahi oboba upro titkos Ariski divos Çota ti magram Ar şeylego da da trebit Şeylego an pedagogi kopili Pedagogi? Da trebit Anu magin nimatule bitat Vastavli di bavşubs magram Mă cutrit și eleva copilul ori pedagogii. Pedagogii urat mi-am ușa o Talien s-a interesat pentru că s-a obarit este ro imdeni la gata mi-a dat itchot magram sam tucharot ce ni s-a etero dro da s-a srosul a xau de bata ai plitz itchot da gismet sam shek itchot da amit da s-a srosul ce ni gata cema da s-a xrit sam cu ana s-a dat camu pene bismet obagida tai alaze metat romel sam cu ana shigindat. Pirul s-a prangeti Italia და ესპანეთი. Ну, албат იმიტომ, რომ ყველაზე დიდად ხატრობაში ეს ქვეყნები გამოირჩევა, ეს ძირითადი წამყვანი ქვეყანა იყო. რა თქმა უნდა. თქვენ თავი დაასახელეთ სამი სიტყვით, რომ აი დაახასიათოთ. ვიტყოდი წარი მშვიდი და პოზიტიური. ძალიან კაი. და ბოლოს სამი ნივთი, რაც სულთან დაგაქვთ. Sami nivti, nu, telefonul da... Albat tam tenis. Da, nu, rapie, saati mi pors hobi, magra, ma amjama da mi geti. Ძალიან დიდი მადლობა რომ მოგზავნით. საინტერესო გამოვიდა ჩვენი ინტერვიუ და ჩვენს მაყურებელსაც ალბათ მოეწონება. Და დაგემშვიდობებით დროებით. დავემშვიდობებით ჩვენს მაყურებელს. შეგახსენებთ რომ ეს გადაცემა ყვითელი მიქსი იყო, მე კი მისი წამყვანი ანუკა კიკნაძე გახლავართ და დღეს ჩვენი სტუმარი იყო არაჩვეულებრივი ხატვარი ბატონი გელა პაპიაშვილი დროებით.